უცნაური პაემანი. მწვანე ბარათი, მწვანე პასპორტი. არავინ აღარ მოდის, ბიჭო, ნახე, ერთი ყავა იყიდა. ვინ მოვა ძმაო, აცრა მაგათ არ უნდათ, აუცრელებს კიდე მე არ შემოუშვებ აქ. ოიცი, შემოვლია და მოუტეხავი მაჯას ეგრევე. აა, შენ როდის აიცერ? მე ძმაო, აცრები შემოვიდა თუ არა, პირველი ვაქცინა ხო გავიკეთე, მეორე ვაქცინა გავიკეთე, მესამე ბუსტერი ვლეწე. და მეოთხეზე ვიწევდი, მეთქი დამარჭეთ მკლავში, აქ დამარჭეთ მეთქი, მარა არქნეს მერე და რა გავაკეთე. ხე, რაჯან დავაზგინო. რა ვიცი მაო, მე ვასება ეს უფასო ვაქცინები და ზოგადად უფასო ყველაფერი მე ვასება. იმენა. იმენა მაგარი. უფასო დავდივა ტრენაჟორებზე, შეიძლება თუ იცოდე. ო, იცი ხო, ტიკეტი გასინა და გამდეს. აი ეს, აი ეს. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. აი ეს არის. ძალიან კარგი. რესტორანი მე როგეუბნებოდი მყუდრო გარემო და სანიშნავი. აა, კარგი მუსიკა და რა ვიცი. როგორ ძანდებით? გამარჯობათ კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ. დაჯავშილი გაქვს. დიახ, დიახ, ჯავშანი, ჯავშანი უნდა იყოს აუცილებლად. ძალიან კარგი. ცეთ დღეს არ ვიცი რა შეიძლება ნაკლებად აინტერესებს, მაგრამ აა, ჩვენი გაცნობის 3 წლის იუბილეა და გვინდა რომ ეს დღე იყოს დაუვიწყარი ჩვენთვის და სახელი და გვარი რომ მითხრა თქვენი ჯავშანი ნიკოლოზ კაკაბაძე კაკაბაძე ნიკოლოზი ნიკე კე აი ნიკოლოზი ერთი წამი მეგობარო ერთი წამი ერთი კი QR კოდი მაჩვენეთ რა მწვანე პასპორტი გაქვთ თუ არა მაინტერესებს რეგულაციები აქვს ხვთებით და თემა ნიკოლოზ კაკაბაძე ნიკოლოზ კაკაბაძე თქვენი ალბათონო მე დიახ აა ეს ეს ჩემი შეყვარებულია, 3 წლის იუბილე გვაქვს ახლა გაცნობი. ჩვენთან ერთად არის მოკლედ და ასე რომ ერთი წამი გასაგებია მეგობარო, მაგრამ 10 წლის გარეშე ვერ შემოუშვებ, არ არსებობს. ან წვანება საბუთი უნდა კონდეს აუცილებლად. ერთად ვართ ახლა და ცოტა ისეთი მომენტია მე. არა, გასაგებია, მაგრამ ვერ შემოგიშვებთ, რეგულაციებია მეგობარო. ხო ხვდებით, რას გეუბნება ახლა. აი, რა ვერ შემომიშვებ და რა სულ სხვა რამეს ველოდი თქვენი რესტორნიდან. იმ სიმართლე გითხრათ, მაგრამ რადგან ესეთი სტუმართ მოყვარეები ხართ ეს ბჭყალებში ვიწყვი, ჩვენს წავალთ სხვა რესტორნში. ერთი წამი მეგობარო, წახვათ ო, გადაიხდი მეგობარო, უძანც აქეთ. ერთი წამი მეგობარო. წადით, მაგრამ ჯერ გადაიხდით და მერე წახვალ. გას გადაიხდი, ანუ შეკვეთა. არ არსებულ შეკვეთაში ფული გადაიხდით. ანუ თქვენ რა გონიათ ახლა რომ? თქვენ რა გონიათ ახლა რომ? ჯავშანი უფასოა, საერთოდ დაჯავშნა უფასოდ ხდება? თა როგორც ვიცი წინასწარ რაღაცები შეკვეთილი გახდა გადასახდელია. ო, მაგრამ რა არ შემოგვიშვით ახლა. თქვენი მიზეზით. ერთი წამი მეგობარო, ან გადაიხდით, ან მე გაგიყვანთ. ისე რომ როგორც საჭირო იქნება. აუცილებლად ჯავშნა. საჭირო ხა ამის გადახდა. ჯავშნის ფული უნდა გადაიხადო. რა ჯავშნის ფული გადაიხადო? აუცილებლად. აი ეს ნერვები მომიშალა. ნერვებს ფულს, ანუ არაფერში. არაფერში კი არ გახდევინებს. აი გაგეკეთებინე ეს ერთი პატარა აცრა და წვირფასო არ გაბრაზდე, მაგრამ შემოგვიშვი. აი შენი ანტივაქსერული ან დამოკიდებულის გამოკიდებულობის გამო აი შარში გავეხვიეთ ახლა. აი ჩემი ბრალი არის ახლა ეს რომ ესე გამოვიდა, რა ესე გამოვიდა ზუკომის. ანუ აზრი არა აქვს ახლა ეს თემა გავლილი გვაქვს და ანუ შენთან ავიდეთ მაშინ. რა შენთან ავიდეთ გოგო შენ ბაბუაჩებს ამირან გამყელიძეზე მეტი რეგულაცია აქვს. სახში PCR ტესტის გარეშე მე არ მიშვი. სად უნდა ავხდე? სად? რა თუნდა ეს ანტივაქსერი და ხნელი? რაღაცა მოიფიქრე. მე რა ვიცი? რაღაცა მოიფიქრე ხა ამდენ ხალხს ნუ. მე რა მოვიფიქრო? შენ ხარ ეს წინააღმდეგი ამ აცრეს და შენ არ გაიკეთე. დადექი და მოიფიქრე. ხა რაღაცა გაუკვევეს სითხეს ორგანიზმში არ შეუძლია. შენ თავში შეუშვი ეგიდი. მაგაზე მაში გეფიქრა ისა. ნამდვილი კილო ნახევარი ბოტოქსი და ფილერები რომ გადაინაწილეს ხეული სხვადასხვა ადგილებზე არ შეუშვებს ახლა შხამს და იმას. ეს რა შედარება? არა შედარება და ის არის 5712 ლარი დამიჯდა ეგა. აა ეს უფასოა საერთოდ. თავრობა გიცრის, აიცერი რა შედაუცხრე. კაპიკებსაც მითლი უკვე? კაპიკებს უნამუსოც ხო არა ხარ დაჩიყოს საერთოდ? უნამუსო ბიჭი. უნამუსო ბიჭი ხარ, მაგრამ ასე იოტი ახლა უნამუსო ვარ. გაი, გაი ბატონო, უნამუსო ვარ და ვის გამომი რა გასაკეთებ ახლა? ალბატონო, რა ერთი წამი. მოგზამდეთ ალბატონო, გეხვეწები. ანუ გასლაპარაკობ, ნიკა ახლა კარგი რა წამოდი. ნიკა გამოდი. ამ პასპორტის გარეშე ვერ დაძდები. ნიკა რა და მაგას. ხელი გასწია, ვერ გავჯდები, ვერ გავიგე. დევანდე მიიღე რომ ჩამაშხებ. ნიკა წამოდი ახლა, გამოდი. არ ვაპირებ შენი ფელი. ნიკა გამოდი, გამო რაღაც ფელები ვიხადოთ თუ გითხარი ახლა. ნიკა გამოდი ეს ნიკა არ უნდა. მე ძრა უნდა ყოფილიყო შენი წახწა ახლა არ გამაგიჟო, გამოდი. ნიკა. ხახეთ ახლა კარი. რის გამო ნიკა რა არის ეს? რა გინდა, რა გინდა, გეკითხები, რა გინდა? კარგი ხარ. არ მესმის.
რა გეწინა ვერ გავიგე ხო არაფერი მithkoms ისეთი გაჭა აი გამოდი არ გამოვალე ხამე მან აი გამოდი გაჭა ნერვებზე ვარ არ გამოვალე ხამე ნიკა გამოდი შანსი არ არის ყველაზე მეუბნები არ გამოდი ხარ ხო ესე არ გამოვალ არა სადარ გამოდი ხარ სამი რაღაცა აი ნაჩქარები აცრის გამო თუ სითხის გამო სამწლიან ურთიერთობას არ გაჭა რაგეთო ვარახო მეგობარო რა უნდა ძმაო გინდა გავიდე და ნიდაყვი ჩავარტყა ეგრევე კუჩის თავში გინდა ბიჭო შეყარებული ახ ვარ გაგიჟდი გადი ერთი ფიხები ნიკა ცივა გარეთ და გამოდი ახ რაღაცა მოიდი ცივა და კი უნდა გაიყინო საერთო ჩენი ბრალია გაგეკეთები აი მხელან MC-ა გოგო ჭყლეტას გებულო წენას გებულო მეც კი ვერაფერს გაგეკეთებინა და აღარ იქნებოდი ახ მაგ მდგომარეობაში ხო გითხარი უკვე რომ დედა ჩემი და мама ჩემი ანტივაქსერები არიან დაბუა ჩემები ბებია ჩემი მე ტრადიციას ხო არ დავა ხო კი გამახსენდა თქვენ ძალიან ტრადიცი სული ოჯახიდან ხართ კი ვიცის აი მთელი საგვარეულო თქვენთან ხო ის არ შეიძლება ვირუსამდე აცრა და ქორწინებამდე სექსი კიდე რატომი ბოლოს არაფერი ხარ ავთქვა შეკვეთას ვაძლევ ხარ ავთქვი ისეთი მეგობარო შენ აა ხა ეს ვერ რა ორი წამი შენ შე დიახ რაღაც შეკვეთა მინდა ნიკა ესო მენიუ გაქვს ძა დიახ ეს კოვიდ შემწვარი გოჭირა ანუ კოვიდ შემწვარი ანუ ჩვეულებრივი სტანდარტულად შემწვარი გოჭია უბრალოდ აი ბოლოკის მაგივრად PCR ტესტი აქვს ტესტის ხირები აქვს ცხვირში თვითონ დინგში ანუ ფასეშორის ვაპოთ ეს ხეთ ა პასუხი ვარ რა ძაან ძაან საინტერესო ნიკა შეგეძლოთ ძაან საინტერესოა რა დიახ ნიკა რა გინდა გოგო რა შემეშვე შემოიხედე სელფი მაინც გადავიღო დაჩეკინდეთ რაღაცა გააკეთე რა უნდა დაჩეკინდე ერთი გაჩეკე გამოიხედე აცადე ერთი რა გამოიხედე ხა კაი გეყოფა ერთი გადაიღე ორი გადაიღე გაუტანე ეს რა აა მაინც არ შეგციუდეთ რა ვიცი არგინე სელფი აგეცად ხო ჯობდა რა ხან რა გაბძანდი ხალ ბატონო ერთი წამი ხო შემოგევლე ნიკა შემომიშვი ხა ნუ გადამრიე ზახსარ გააგდებენ ასეთ ამინჩი ძახს არ გააგდებენ ხა არ გააგდებ აცრილი თუა რატო უნდა გააგდონდა ანტივაქსერი თუა უნდა გააგდონ და უნდა გაიყინოს როგორ შენ იყინები რანაირად გეყარაკეთ ვერ ახარ შენ მათ დიოტი არავიცრები არ არსებობს ხა ტყუილად მელაპარაკები ნიკა გამოდი ხა გავიყინე რა არის ვერ გავ რა შეკეთე უბნები არსად არ გამოვალ შეკვეთა მაგ მიცემული სადამ ამას არ მივხედავ ხა მე აქედან ყველაფერს ვერ გადავიფიქრო გითხარი შემოგივლი რა. არა. ობძანდი რა გვაცხოვრე. შემოგივლი. დაგიმეტყოს? არა, ხო, ცოტა ღვინოს და ასხით და. მე რა მაინტერესებს ესა. თქვენ რესტორანში როგორ ვიცი, ცოცხალი მუსიკა. რა თქმა უნდა, იყო იქ მითითებული მაგრამ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა ეს ჩვენი სერვისის ნაწილია. ეს რატო ვერ ხება? აი ჩვენი ცოცხალი მუსიკა ის სხვათა შორის ტუჩის გარმონი არის. ჩვენი ტუჩის გარმონი. თქვენ უბრალოდ ასრელი არ არის და შინ ეს არის თქვენი ცოცხალი მუსიკა. კი კი კი. შენ კიდე ბიჭო რა ბნელია ზროვნება გაქვს რა. მუსიკოსი ხარ ძმაო, ხელოვანი ხარ, აი წერი და გააკეთე გოლანებას. მე ვთვის ეუბნები შემართნა ბნელო მან და შემომიყანო. დაგიმტრო მუხზე ბიჭო. ვინ დაიუტრო ბიჭო მუხზე? ერთი წამი ჩემი პარტია იწება გოდი. ნიკა გამოდი ვიცეკოთ მაინც. რა უნდა იცეკო რა? და გავიყინე და გამოდი, გავიყინე სათამაშო. და გაწევი მე მაცადე კაცო ჩემ. ნიკა. ვინ არის? მე ვარ. ეხმარეს. გამარჯობა. შეიძლება დავჯდე? გამარჯობა. რა თქმა უნდა, დაბრუნდეს. ხოფა. აი ესეთი სიმპათიური ბიჭი აქ მარტო რატო ხარ? ხო. ნუ საინტერესოა. ნიკა. რა ვის? ნიკა, აქეთ გამოიხედე ხარ. ცოტა დავიბენი, ცის ძალიან ამაზი ხარ. ნიკა, გვირფასო. იცით, ნამდვილში სინამდვილეში მე მარტო საერთოდ არა ვარ იმ შემშეყარებულთან ერთად ვარ სამი მობილეს აღნიშნავთ ეხლა, მაგრამ ნიკა, არ შემოუშვის, რომ წვანე პასპორტი არ აქვს და აი გარეთ. ნიკა, მოიცა. არ გახედო ხა. ო, ანტივაქსერია რა. მოიცა ხა. შეიძლება მითხრა, რომ გიყვარს ანტივაქსერი? ხო, რა ისე გა. ო, არ არსებობს. ჩემო სიმპათიურო ბიჭო, ხა კარგად მომისმინე რა. აი, დრო არ. ნიკა, არ გახედო. აობიდან ამოხვიდე და პროგრესულ ადამიანებთან დაიწყო ურთიერთობა. საშინელი. ნიკა. არ არის გამორიცხული, ცით, მაგრამ ну эти შეوارებულთან ერთად თორ მაინც და ამასთან მე მე ვაიმე რაღაც ძალიან აუცრელი ხმამეს მის გოგონა გოგონა ერთი წამი ერთი წამი არა მანქანა ნიკა ეხლა გამოიხედი აქეთ შენ დაგეხვაწე დღეს 11 მოგივიდა ეხლა იცოდე
დანები მაქვს. აი, პატეია რა, ჩემო ზირფასო რა. აი, მე გოგონა მომისნეთ, ვაიმე. თუ შეიძლება. აქ ვერ შემოხვალ, გოგონა აუცროდი ხარ შენ, აი ამ ბიჭთან. ვეღარ შემო. მართალია, ბიძანი ხალბატონ. რას ქვია? ერთი ვიძამე, მე ვიძამ. რას ქვია? ვერ შე ერთი წუთი. მამაო, ბოდიში. ცოტა ვიღა. რას ვერ შემოვა, რას ვერ შემოვა. რა შე ზირფასო, შენ შე ეს პიგვალი გოგონა. Prova adeki adeki sasrapot sasrapot eseti ara kasaket vaime vin ve kaitse kaitse kamas